საათი და 30 წუთია საქართველოში. თქვენ უყურებთ იმედის დღეს. მე ნიკო ვარხაზარაძე. მე ნიკოლოზ სულუკიძე გახვალ. მე კავარ ამირეჯიბი, დღეს 27 მაისია, ეს იმედის დღეა და ჩვენს ეთერში დღეს ნახავთ. როგორ უნდა გაიზარდოს სკოლებში სწავლების ხარისხი? რა პრინციპით გაიზრდებათ ხელფასი მასწავლებლებს? როგორ მოხდება საპენსიო ასაკის მასწავლებელთა კვალიფიკაციის შეფასება და ვინ ჩაანაცვლებს მათ? განათლების რეფორმის ახალი ეტაპის დეტალებით და თქვენთვის საინტერესო კითხვებზე პასუხებით განათლების მინისტრი მიხეილ ბატიაშვილი იმედის დღეში. ხატვარი, რომელმაც საკუთარ თავს სიზმრები აუკრძალა. ამოუცნობი ფენომენი, ასე უწოდეს 6 წლის ასაკში მხატვარს ეკლესიაში, თქვათ, ერთი პატარა კედლის მოხატვა ძალიან მომინდებოდა ალბათ. ხატავს მუსიკის თანხლებით. ყველაზე უხარისხო საკეიფო მუსიკა რომ ჩაგირთონ, რას დახატავთ ნეტა? რას ფიქრობს პოლიტიკოსობაზე? მე თვითონ არასდროს არ მოხდება იმედი მაქვს. თქვენს ინტერვიუს ნახავთ? ნახავ. რუსუდან ფეტვიაშვილი, ნათია ორველაშვილის რუბრიკაში პირადი ნივთები. ვინ გახდა ოქროს პალმის რტოს მფლობელი? კანის 72 კინოფესტივალის შედეგები და უცნობი ადამიანები, ვინც ამ ფესტივალს ქმნიან. კანის დღიურების შეჯამება მარიკა ბაკურაძისგან. ეს იყო ჩვენი გადაცემის მთავარი თემები, ასევე პირველ ნაწილში უნდა ვისაუბროთ კანის 72 ფესტივალზე, საიდანაც ყოველდღიურად სინცხალ ამბებს ქვენდა ჩვენი მარიკა ბაკურაძე. ნამდვილად მისი შრომა დაუფასებელია, ის თავის გადაღებაზე დადიოდა ყოველ დღე, თვითონ იყო ოპერატორი, თვითონ იყო წამყვანი, მიმომხილველი, კომენტატორი, ყველაფერი, მაგრამ ვარსკვლავი თვითონ თავისთავად ვარსკვლავი, მაგრამ ყველაზე საინტერესო ის არის, რომ მან რამდენიმე სელფი გადაიღო, რამდენიმე კი არა, ყველა ვარსკვლავთან გადაიღო სელფი და მას შემდეგ, რაც მან დატოვა კანის კინოფესტივალი, პირველი კითხვა, ვინც მარიკას ხვდება, არის ის და ბრედ პიტი, თითქოს მას მეტი არაფერი უკეთებია გარდა აი მერტი არაჩეულებრივი სელფისა, რომელიც გადაღებული აქვს ბრედ პიტი. მარიკა, ჩემთვის ბრედ პიტზე მეტად დასაფასებელია შენი ყოველდღიური ქრონიკები, რომელსაც გვაწვდიდი. აა, სხვათა შორის არა მარტო ჩვენთვის, იმიტომ რომ სოციალურ ქსელში ალბათ თქვენ ნახავდით, მინდა ვიყო მარიკა ბაკურაძე, ვიღაც ეს ეწერა. და რა თქმა უნდა, ყველა გულშემატკივარს და ყველა თქვათ კინოს მოყვარულს, რომისთვისაც ის მსახიობები რაღაცნაირად მიუწვდომელი იყო ყოველთვის, მარიკა მოკლედ აიხდინა ყველაფერი. ის ჩვენ სტუდიაში ახლა და გვერდება და საბოლოო შეჯამებას შემოგთავაზებს იმისთვის, რომ ერთი წელი შევისვენოთ და დავამშვიდობოთ კანს, ხო? და მარიკას დავასწრებთ. სალამი მარიკა. სალამი, მოგესალმებით ყველას. გამარჯობა. დაასრულდა კანის 72 კინოფესტივალი, დაასრულდა ეს ოვაციური 10 დღიანი პერიოდი. რაზეც ჩემი წამყვანები საუბრობდნენ და სულ მერიდებოდა ხოლმე, ისეთ მაქებდნენ ხოლმე და მინდა ბოდიში თქვა პირდაპირ ეთერში ამის გამო, უბრალოდ ეს იყო მართლა დაუვიწყარი დღეები და ყველა აღიარებს, რომ ეს იყო გამორჩეულად ვარსკვლავური ფესტივალი, უბრალოდ შეუძლებელი იყო ხელიდან გაგვეშვა ყველა ის ვარსკვლავი, ვინც მოდიოდა და მეც რა თქმა უნდა ვცდილობდი ყოფილიყავი მოწოდების სიმაღლეზე. ეს ახლა გადავიდეთ საქმეზე და პირველ რიგში ვთქვათ, თუ ვინ მოიგო წლევანდელი ოქროს პალმის რტო. ჩვენ ახლა შეგვიძლია ვნახოთ ვიდეო, თუ როგორ ცხადდება გამარჯვებული და გამარჯვებული მთავარი გამარჯვებული გახდა სამხრეთ კორეელი რეჟისორი ბონ ჯონ ჰო, რომელმაც წარმოადგინა ფილმის სახელწოდებით პარაზიტი. ჩვენ ახლა შეგვიძლია ვიდეოც ვნახოთ ამ ფილმის შესახებ და უნდა გითხრათ, რომ ეს იყო ძალიან საინტერესო გადაწყვეტილება. ჟიურიმ თქვა, რომ ერთხმად შეერჩია ეს ფილმი. ერთხმად, იმიტომ რომ კინოს აქვს ვალდებულება იმისა, რომ სოციალური პრობლემატიკა კიდევ უფრო წამოსწიოს და ხმამაღლა ისაუბროს ამაზე, ასე განაცხადა ჟიურის პრეზიდენტმა ალეხანდრო გონსალეს ინარიტუმ. ეს არის ფილმი, სადაც ერთმანეთს ეჯახება ორი მთავარი სოციალური ფენა, უმდაბლესი და უმაღლესი, ასე ვთქვათ. ეს არის ფილმი, რომელიც გულყვება ერთი ძალიან გაჭირვებული ოჯახის შესახებ, რომელიც მუშაობას იწყებს ძალიან შეძლებულ ოჯახში და ესე პირდაპირ კონტრასტებით ჩანს ორივე მხარის პრობლემებიც, დადებითი უარყოფითი მხარეების სიმდიდრე და სიბინძურე, ასე ვთქვათ. თავად რეჟისორი ამბობს, რომ ოდესაც ამ ფილმის სცენარს წერდა, ისიჯ ერთ-ერთი ქუჩის კაფეში მას ესმოდა ხალხის ხმები და ეს ხმები იყო მთავარი შთაგონების წყარო მისთვის, რომ ასეთი სცენარი აეგო. ეს არის ფილმი, რომელიც პროგრამის ბოლოს იყო ნაჩვენები. ეს არის ფილმი, რომელმაც გადაფარა ყველა დიდი არტისტი და ყველა დიდი რეჟისორი, რომელიც ჩამოსული იყო წელს კანში. ეს არის ფილმი, რომელმაც პრინციპში გასცა პასუხი ჩემს მთავარ შეკითხვას. შეკითხვას, რომელიც თავიდან მე დავუსვი ინარიტუს, როდესაც დაიწყო ფესტივალი და ვკითხე, რომ გაითვალისწინებდა თუ არა ის იმ დიდ სახელებს, რაც იყო წარმოდგენილი წელს ფესტივალზე. ინარიტუმ მიპასუხა, რომ მისთვის არ აქვს მშობა რეჟისორს და სწორედ ასე დაასაბუთა საბოლოოდ მან თავისი გადაწყვეტილებით თავისი ნათქვამი. მან გვერდზე გაწია ალმოდოვარი, ტარანტინო, კენ ლოუჩი, ჯარმუში და ყველანი და მან ოქროს
პალმის რტო გადასაკორელ რეჟისორს. ეს იყო თავი გადაწყვეტილება. დანარჩენებიც აუცილებლად უნდა ვთქვა, საუკეთესო რეჟისორი გახდა რეჟისორები გახდნენ ძმები დარდენები ფილმისთვის ახალგაზრდა აჰმედი, ხოლო მთავარი პრიზი ოქროს პალმის რტო აი ხედავთ ახლა ეკრანზე, საუკეთესო მამაკაცის როლის შესრულებისთვის მოიგო ანტონიო ბანდერასმა. მართალია წელს პედრო ალმოდოვარი დაიჩაგრა, მაგრამ ბანდერასმა თქვა, რომ ამ ფილმის დამსახურება, მისი როლის დამსახურება ყველაფერი აუცილებლად არის. სწორედ ალმოდოვარის ბრალი, ასე ვთქვა, აი ხედავთ ჩვენ ამ ფილმიდან კადრებს. მისი სიტყვა იყო ძალიან ემოციური, ეს იყო მისი ცხოვრების როლი ნამდვილად. ეს იყო როლი, სადაც ვუყურებთ, რომ აი ძულებამდე არის შესული მთელი ის ტკივილი და მთელი ის დიდება, რაც ამ ფილმში არის გადმოცემული სახელწოდებით ტკივილი და დიდება. მართლაც დაუვიწყარი როლი წარმოგვიდგინა ბანდერასმა და მე დარწმუნებული ვარ, რომ ქართულ მაყურებელს ის ძალიან მოეწონება, როდესაც ჩვენს ეკრანებზეც გამოვა ეს ფილმი. რაც შეეხება ქალის როლის შესრულებისთვის, საუკეთესო პრიზი ოქროს პალმა მიიღო ემილი ბიჩმანმა, აი ხედავთ ჩვენ მას ახლა კადრში. ეს არის ბრიტანული ფილმის სახელწოდებით პატარა ჯო. გულწრფელად მე და გითხრათ, რომ ეს არისო ნამდვილად ფესტივალის საუკეთესო ფილმი. ეს იყო ფილმი, რომელიც დარბაზის დიდმა ნაწილმა დატოვა, მეც მათ შორის შუა ნაწილში უკვე მოვიწყინე და გამოვედი ფილმიდან. ეს არის რაღაც უცნაური სცენარით აგებული, ეს არის ხელოვნური ლაბორატორია ყვავილებისა. ემილი ბიჩმანი გახლავთ ერთ-ერთი მონაწილე და თანამშრომელი ამ ლაბორატორიის და მერე ნელ-ნელა ყველანი ყვავილებით და ადამიანებით იცვლებიან და კლონებად ჩანაცვლდებიან, ასე ვთქვათ, რაღაც თანამედროვე და მომავალ დროზე ეს ფილმი გათვლილი. ბიჩემი თუ ბიჩმანი უბრალოდ? ბიჩმანი. ბიჩმანი, მადლობა. დიახ, ეს არის, მაგრამ მან როგორც ჩანს, მაინც მოხიბლა ჟიური და მიიღო ოქროს პალმა, ასე ვთქვათ, მთავარი პრიზი ქალის საუკეთესო როლის შესრულებისთვის. ეს არის ძირითადად 4 ნომინაცია, რა თქმა უნდა, სხვადასხვა ნომინაციებშიც იყო წარმოდგენილი სხვადასხვა გამარჯვებულები. საერთო ჯამში ფესტივალი იყო ძალიან წარმატებული და ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე სკანდალური ფესტივალი იმით, რომ გამოირჩეოდა ყველაზე ბევრი რეჟისორით, რომლებიც ქმნიან დღეს თანამედროვე კინოს, მაგრამ მათ ფონზე გამოირჩეოდა იმან, ვისაც თითქოს არ აქვს ჯერ სახელი მოპოვებული. წინა ფილმი მისი კანის კინოფესტივალზე იყო წარმოდგენილი ამ სამხრეთ კორეელი რეჟისორისა, ეს იყო ფილმი სახელწოდებით ოკჯა, რომელშიც ნანიკოს საყვარელი ტილდა სვინტონი თამაშობს, მაგრამ ოკჯა მაშინ ვერაფერს მიაღწია წარმატებას, მაგრამ ახლა უკვე ამ რეჟისორმა დაამტკიცა, რომ ერთ-ერთი საუკეთესოა. ტარანტინოს ხედავდი ახლა კადრებში და რა თქმა უნდა ერთ-ერთი მთავარი, ასე ვთქვათ, ლაიტ მოტივი იყო, ხო, მისი ახალი ფილმიც, რომ მით უმეტეს იმ თანავარს ყოველთვის გათვალისწინებით. კი, იყო დადებული ტარანტინოზე, მაგრამ კანის კინოფესტივალმა დაამტკიცა, რომ ჰოლივუდის არ სწამს დიდად და ტარანტინო და მისი სამეული, რომელზეც აუცილებლად ვილაპარაკებთ და ვერავცდებით ახლა ამ ვარსკვლავებს სამეულს, პრიზის გარეშე დატოვა ცალსახად. არანაირი პრიზი არ გასცა. დაგვაშინა, რომ არავინ ერთმანეთს არ გაუზიაროთ ფილმის შესახებ არაფერი, არც კი ვიცით რეალურად რა იყო, თუ არა მე მაგალითად რამდენიმე ჟურნალისტის აზრი მოვისმინე და პრინციპში არაერთგვაროვანია შეფასება, უმეტესობა იძახის, რომ აი საკეთება ხელი. ზოგიერთ მათ ცუდი რეცენზია დაწერა, ზოგიერთ ძალიან მოეწონა, მაგრამ ფაქტია, რომ ფილმი იქნება ძალიან მარკეტინგულად გათვლილი, იმიტომ რომ სხვა თუ არაფერი მასში მონაწილეობენ დიკაპრიო და ბრედ პიტი, რომლებმაც მოხსნეს ყველა რეკორდი წელს კანში თავიანთი ჩამოსვლით და ამ თემაზე ახლა ჩვენ გადავალთ, მაგრამ ისიც ფაქტია, რომ სრულიად ხელცარიელი დაბრუნდა ჰოლივუდი ამერიკის შეერთებულ შტატებში. მაინც აზია და ევროპა ლიდერობს და აი ის კადრებიც, რომელსაც ახლა ყველა ველოდით. ტარანტინო, მარგო რობი, ბრედ პიტი და ლეონარდო დიკაპრიო, ეს არის ჩემი გადაღებული კადრები, რომლებიც შემოდიან ჩვენთან საპრეს კონფერენცია დარბაზში. თქვენ ყველა მიცით რა დაჭდა ამ კადრების გადაღება, რამდენ საათიანი ლოდინის შედეგი იყო ეს ყველაფერი. ტარანტინო უხასიათო. ტარანტინო აღმოჩნდა საკმაოდ ისეთი ჩაკეტილი ტიპი, ცოტა უხასიათო, ცოტა მკაცრი, სიმართლე რომ გითხრათ, ყველა შეკითხვაზე თავი აარი და მან ძალიან ისე აგდებით პასუხობდა ჟურნალისტებს ძირითადად. ჩვენ ახლა ეს დეტალი თუ შეიძლება გვიანბე შენ ავტოგრაფისთვის მას მიაწოდე კალამი და რა მოხდა გამოჩნდა, ხო? გიანბობ, ჯერ პირველ რიგში დიკაპრიოს მივეცი ჩემი ბლოკნოტი ავტოგრაფისთვის და მან ხელი მომიწერა, აი ხა დავინახავთ ძალიან მალე ამ კადრს და შემდეგ უკვე, ხო, დიკაპრიოთი მე არ ვარ, სამწუხაროდ მოხიბლი, ძალიან დიდ ბოდიშს ვიხდი დიკაპრიოს თაყვანისმცემლებთან, მაგრამ ძალიან ისეთი როგორც დავწერე სოციალურ ქსელში, თავკერძა აღმოჩნდა, ეს არის ჩემი ბლოკნოტი და ჩემი ავტოგრაფი, როდესაც მარჯვენა და დიკაპრიო როგორც ხედავთ დაახურა, ხო, ფლომასტერს თავი და პირდაპირ სიჩქარეში მივაწოდე ტარანტინოს ჩემი ბლოკნოტიც და ფლომასტერი, ხო, ხედავ და ისიც კი არ ისურვა, რომ მეორე ხელით უბრალოდ გაიქცა ფლომასტერი. აი ხა დავინახავთ, კაცი ძალიან კაცრად მიბრუნებს უკან და თხოვს, რომ ან გამოვცვალო, ან რაღაცნაირად გავხსნა. აი ხა დავინახავთ, აი დავაკვირდეთ, შეგვიძლია სახეზე რა სახით, აი ზახეთ უკან მიბრუნდება, ვერ ხდება რა შეიძლება. მეორე ხელს საერთოდ არ ამოძრავს, აცილებს და გავხსნა.
ცოტა ცუდად არის გადაღებული, ბოდიში შეხდი, მაგრამ ცალი ხელით ვიღებდი და ძალიან რთული პერიოდი იყო, მაგრამ მაინც მოვახერხე. ბოლოს უკვე ბოლო მომენტში მოვახერხე, მოვახერხე ბრედ პიტის ავტოგრაფის მიღებაც, იმიტომ რომ უკვე უნდა დამეტოვებინა იქაური სიტუაცია, მაგრამ აი ზუსტად ბოლო მომენტში ყველაზე გახსნილი, ყველაზე ადამიანური და ურთიერთობაზე წამომსვლელი, ასე თქვა, იყო ბრედ პიტი, რომელმაც ავტოგრაფიც წამომსვლელი. კი, ნამდვილად, იმიტომ რომ დიკაპრესაც გავსი არაფერი. ეს უკვე ბოლო კადრები, როდესაც ის გადის შენობიდან, ბევრი სთხოვს მას სელფის, მაგრამ აღარ იღებს ის სელფის. მე უკვე გადაღებული მაქვს ამ მომენტში სელფი და გუნდავიშიდებული ვარ, ამიტომ მხოლოდ კადრებს ვუყურე და სხვათაშორის მოხიბლული ვარ მისი სათვალით, რომელიც ჯიბეზე ქონდა ძალიან ელეგანტურად. არ ჩელდებოდა რა, არ შეება რა, არ შეება. აი, ნამდვილად ისეთ გამოწყობილი იყო თითქოს ჩვეულებრივი სამოსით, არა ოფიციალურად, არა პიჯაკით, მაგრამ ძალიან მომხიბლულად, როგორც ხედავთ და ძალიან მიხარია, რომ ამ კადრების გადაღებაც მოახერხე. ეს რაც შეეხება ბრედის და ლეოს დუეტს, რომელმაც ნამდვილად დიდი მოწონება დაიმსახურა ჩვენ საფესტივალო დღიურებში. ახლა მე თქვენთვის მოგზაზებული ესეთი საინტერესო კოლაჟი, მე მინდა გაგაცნოთ ისეთი ადამიანები, რომლებიც ქმნიან ამ ფესტივალს და რომლებიც საერთოდ არ ჩანან და ესე იჩაგრებიან ესეთი ვარსკვლავების ფონზე. ჩვენ ახლა შეგვიძლია წარმოვადგინოთ რამდენიმე მათგანი და ჩვენ შეგვიძლია გაჩვენოთ აი ეს ადამიანი და თან ფონზე ძალიან ხო რეჟისორსო ხმა შემოიყვანოს ეთერში. ეს არის კაცი, რომელსაც მიყავს წითელი ხალიჩის ცერემონია. ეს არის კაცი, რომელიც ყოველ დღე დღეში სამჯერ დგას აი პედესტალზე და წარმართავს წითელი ხალიჩის ცერემონიალის პროცესს. კაცი, რომელიც წლები ამ საქმეს აკეთებს და რომელიც ძალიან ნერვიულობს ყოველთვის, როდესაც მის გვერდით გავარ, ხედავ რომ ხელები უკანკალებს ხოლმე, განსაკუთრებული პასუხისგებლობით ეკიდება ის ამ საქმეს, ძალიან გამოპრანჭულია ყოველთვის, ძირითადად ხავერდის პიჯაკეთზე და ესეთ ფეხსაცმელები ყოველდღურად დღეში სამჯერ იცვლის ის ამ იმას სამოსს. ასე რამდენჯერაც ხალიჩს ცვლიან, იმდენჯერ იცვლის ეს კაცი თავის სამოსს და იმდენჯერ იწყებს თავიდან ნერვიულობას, რომ ყველა ვარსკვლავმა მის ხელში გაიაროს. ასე სასახელებს ყველა ვარსკვლავს. ყველა ხალიჩს მოგესალმებათ. ახლა ეს შემოდის, ახლა მივესალმოთ და ვთქვით, რომ აუდიტორია აიყოლიოს დღეში სამჯერ. ყველა უნდა იცოდეს ეს ასახელი. 10 დღის განმავლობაში. კი, მას პროგრამა აქვს ესეთი დაწერილი. შემდეგი მონაწილე, ასე ვთქვათ, უნდა განუყრელი ნაწილი ფესტივალისა, ვიდეოს ნახავთ ახლა ჩვენ, ესენი არიან დიჯეები. ესენი არიან ძალიან თანამედროვე დიჯეები საფრანგეთის ერთ-ერთი ცნობილი კლუბიდან, რომლებიც მუსიკალურად აფორმებენ წითელი ხალიჩის ცერემონიალს. აი ხედავთ ამ გოგონას და ბიჩს, ისინი ასეთ ყურსასმენებით არიან წარმოდგენილი, ბრჭყალებში ვიტყვი, მიქსავენ ამ მუსიკას და როგორ აცილებენ მარიკა დიჯეებს. დიჯეები და საერთოდ წითელ ხალიჩაზე მთავარი არის დრეს კოდი, ასე ვთქვა. ოპერატორსაც კი არ შეუშვებენ, თუ ის სმოკინგით არ არის გამოწყობილი, თუ მას ბაფთა არ უკეთია. რა თქმა უნდა, არც ქალ ჟურნალისტებს არ არის. შეიძლება 200 ჩანთა გქონდეს გადაკიდებული შტატივით, კამერით, ყველაფერით, მაგრამ აუცილებლად უნდა იყოს. ხუსლიანი ფეხსაცმელი. ხუსლიანი ფეხსაცმელი, ელეგანტური კაბა ან შავი სამოსი, ეს არის დაუწერელი კანონი, რომელიც დიჯეებზეც მოქმედებს. შემდეგ უნდა ვნახოთ ერთი დაუვიწყარი კაცი, ამას ჩვენ ახლა ვხედავთ ეკრანზე. ეს არის კაცი, რომელიც ასევე 10 დღის განმავლობაში ფესტივალის შესასრულთან დგას და იძახის: ლიბერაციონ, ლიბე, ლიბე. ეს სიტყვა გვესმის ალბათ ჩვენს ვიდეოში. ეს არის კაცი, რომელიც ყიდის ამ გაზეთს და სიმართლე გითხრათ, ამ კაცის გარეშე უბრალოდ წარმოუდგენელია საფესტივალო დღე. აი, ლიბერაციონ, ლიბე, ლიბე, ეს იძახის ხოლმე და თან ეს არის ადგილი, სადაც სულ რიგში ვდგავართ ყველანი. რიგში ვდგავართ აკრედიტაციისთვის, რიგში ვდგავართ წითელი ხალიჩისთვის, რიგში ვდგავართ კინოს შესასრულთან და სულ გვესმის ფონად ამ კაცის ხმა. სწორი წერტილი შეურჩევია. საუკეთესო წერტილი აქვს და უცნაური საერთოდ პირველ დღეს ვერ დავინახე მე ეს კაცი, ისე ნერვიული ხო საერთოდ არ ვიცი. პარასაფის, მაგრამ ოთხი კატა, ეს კაცი მუდმივად არიან კანის კინოფესტივალზე. ხო, მაგრამ ეს კაცი უფრო სტაჟიანია, მოდი ვაღიარ. პირველ დღეს რომ ვერ გავიგე მისი ხმა, ძალიან ნერვიულდი და შენ დაიწყეყური: ლიბერაციო, ლიბე, ლიბე. მეორე დღეს როგორც გავიგე, დავშვიდი და მეც რომ ყველაფერი კალაპოტში იყო ჩამდგარი. შემდეგი უნდა ვნახოთ კაცი, რომელთანაც მუდმივ კონფლიქტში ვარ, ეს არის დაცვა. ალბათ შეხედავთ ახლა და მიხვდებით, რომ ფიზიკურად შეუძლებელია მე ამ ადამიანს მოვერიო და ეს არის მეორე ადამიანი დაცვა, რომელიც წლების განმავლობაში იდგა და ახლა მე მგონი დააქვეითე. ეს უბრალოდ ქურთუკით იყო მოსული და მოინახულა დანარჩენ თანამშრომლებს. ეს დაწინაურდა და იმის ხარჯზე. არა, პირიქით ის გადადგა, ასე ვთქვათ, თანამდებობიდან და აი ეს ადამიანი ჩაანაცვლა. ეს არის კაცი, რომელიც აწესრიგებს სიტუაციას აკრედიტაციების მიხედვით, ამოწმებს ყოველას აკრედიტაციას, რომელსაც თხოვ ხოლმე, რომ ერთი ნაბიჯი მაინც ცოტა წინ გადავდგა და წინ ვიყო, მაგრამ შეუძლებელია. ანუ მარტო არიტოლებს. მარტო აკონტროლებს აი მსხვა ხალხს. აი დგას, არა, მარტო არა გადანაწლებულია, მაგრამ ამას თავარი ესეთი ადგილი უჭირავს და ერთხელ ძალიან ვიჩხუბეთ, იმიტომ რომ წინ მინდოდა გასვლა ფოტოს დაღება და არაფთ არ გამიშოდა. ფრანგებს საერთოდ ახასიათებს, რომ ინგლისური დიდად არ იციან და არ აინტერესებს. მიუხედავთ იმისა, რა დონის ფესტივალზეც არ უნდა მუშაობენ და ახლა პირდაპირ ინგლისურად უნდა თქვა ეს სიტყვები. ძალიან გაბრაზდა და მინდა რომ უნდა რომ რაღაცნაირად გადმოსცეს ეს გადაგაბრაზება და ესე მეუბნება. You will come
I will come. I am going to go to the memorial. I am going to go to the memorial. I am going to go to the memorial. I am going to Idea ერთი ადამიანი გავიცნოთ პრეს კონფერენციიდან, ეს არის ქალბატონი, რომელიც ანაწილებს შეკითხვებს, თუ ვისი შეკითხვის დასმის დრო არის და ეს არის ქალბატონი პრინციპში, რომელზეც არის დამყარებული ჩვენი ბედი შეკითხვებისა და ბოლოს ფესტივალი მთავრდებოდა ვთხოვე რომ ჩვენთანაც მინდა თუ შეიძლება სელფის გადაღება თქო და ისე გაუხარდა, იმიტომ რომ მას გონდა რომ მხოლოდ ვარსკვლავები, ნამდვილი ვარსკვლავები, არა და მის ხელში ყოველწლიურად გადის ათობის ვარსკვლავი. ის აწესრიგებს განრიგს, ის აორგანიზებს ყველაფერს და რეალურად ყოველთვის კადრის მიღმა არის ხოლმე დარჩენილი და ხელის აწევით ხდება საერთოდ. ხელის აწევით მე რიგით მე ეს ქალბატონი ესე ანიშნებს ყველას ვის უნდა გადააწოდონ მიკროფონი და სულ ცდილობ რომ წინასწარ კარგი ურთიერთობა დავამყარო და მე მომეცეს ხოლმე შეკითხვის დასმის უფლება მისი დამსახურებით მოხდა ის რაც თავიდან და ფესტივალის დასაწყისში იყო ინარიტოს რომ დაუსვიმე შეკითხვა სწორედ ამ ქალბატონმა ჩაინიშნა რომ ჩემ დრო აუცილებლად უნდა დამდგარიყო. პედრო ალმოდოვართანაც ჰქონდა მე ერთი შეკითხვა მაგრამ მე ბოლოს ბოდიში მომიხადა ამ ქალბატონმა იმდენი ლაპარაკეს თვითონ ესპანელებმა რომ ბოდიშს ვიხდი საერთოდ შეკითხვის დრო აღარ დარჩაო. აი ეს არის ხალხი, ვინც ასე ვთქვათ, შიგნიდან ქმნის ამ ფესტივალს და ხალხი რომელიც ძალიან მინდოდა გამომეჩინა და სულ ბოლოს ნახოთ კადრები, ზღვის სანაპიროზე გადაღებული კადრები, სადაც ხედავთ თუ როგორ დაფრინავენ ვერტფრენები. აი ჩვენ ხედავთ ახლა. კადრში ამ ვერტფრენებს ეს არის ჩვენი ვარსკვლავების ძირითადი სამგზავრო არეალი, ესე ვერტფრენებით მოდიან ისინი ფესტივალზე, მიდიან და უკვე დაცილი არის კანი ამ ვარსკვლავებისგან, ყველა ვერტფრენი გაფრენილია და ერთ წელიწადში ყველანი ალბათ დაბრუნდებიან ისევ 73 ფესტივალისთვის. ვნახოთ, რამდენად იქნება ეს ყველაფერი ისევ ისეთი ვარსკვლავი, როგორც წელს იყო. ამ აეროდრომიდან მოდიან ყველა ქვეყნიდან, ნიცაში ჩამოფრენილი ხალხი ასეთი აეროდრომით მოდის კანში და შემდეგ უკვე სამშობლოში ბრუნდებიან ყველა თავის მიმართულებით. ასე დაასრულდა კანის კინოსა ფესტივალი. ის პირდაპირ გამოგზაურე, ერთადერთი კულისები არ ვიცოდი და კულისებიც გაგვაგებინე და ის გადაგვჩენია დაველოდოთ მომავალ წელს და შენ გასაოცარ თხრობას რომ ისევ შენთან ერთად გავიგოთ რა მოხდება კანში. მადლობა. მადლობა მარიკას, მადლობა თქვენ რომ დაგველოდებით აუცილებლად და გვიყურებთ რეკლამის შემდეგაც, მით უმეტეს რომ ვისაუბრებთ იმ ცვლილებებზე და იმ რეფორმებზე, რომელსაც გეგმავს და იწყებს განათლების სამინისტრო იმისთვის რომ რაღაცა კიდევ უფრო გაუმჯობესდეს სწავლება ის ხარისხი სკოლებში და ჩვენ შემოგვიერთდება სტუმარი ამიტომ რომ ვიცით რომ არერგვაროვანი რეაქციები მოყავთ თქვათ ამ ხელფასებთან დაკავშირებით ასე თქვათ არსებულ მოსალოდნელ ცვლილებებს და ჩვენ შემოგვიერთდება ჩვენი სტუმარი იქნება მიხეილ ბატიაშვილი საქართველოს განათლების მეცნიერების კულტურისა და სპორტის მინისტრი რომელიც უპასუხობს მე დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრი ჩვენი მაყურებლისთვის მნიშვნელოვან შეკითხვას ასე რომ დაგველოდეთ რამდენიმე წუთში დაუბრუნდებით ცოდნას მივყავართ თავისუფლებამდე. ეს იყო წელს დამოუკიდებლობის დღის 26 მაისის სლოგანი და ალბათ ფუნდამენტურად მნიშვნელოვანი ფორმულირება მართლაც იმისა თუ რა ასე ვთქვათ რა შეიძლება იყოს ჩვენი მომავალი თუ გამოსავალი ძალიან ბევრი მიმართულებით მით უმეტეს რომ განათლება არის კვავის მიმართულება რომელიც არის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა ჩვენი ქვეყნისთვის ჩვენ ამ სტუდიაში წარერთხო გვისაუბრია იმ პრობლემებზე რომელიც არსებობს საქართველოს სკოლებში ხო განსაკუთრებით ვთქვათ რეგიონებში და ჩვენ ამ ნაწილში გვინდა ვისაუბროთ განათლების სამინისტროს ახალ ინიციატივაზე, რეფორმების იმ ახალ ეტაპზე და იმ ცვლილებებზე, რომელიც იწყება და აქ საუბარია იმაზე რომ ასე ვთქვათ საგანმანათლებლო გარემო შეიქმნა სკოლებში ისეთი რომელიც უპასუხებს 21 საუკუნის გამოწვევებს და მისცემს ასე ვთქვათ მომავალ თაობებს იმუნარს და ცოდნას რომელიც საჭირო არის სწორედ 21 საუკუნის ასე ვთქვათ გამოწვევებთან თანხმდრაში ყოფნისთვის და ამისთვის რა თქმა უნდა არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ალბათ დასაყრდენი ხო ამ ყოველფრისთვის მაღალ კვალიფიციური თანამედროვე მიდგომებისა და ვთქვათ ცოდნის მქონე პედაგოგები რომელთა შეც ბუნებრივია ეს პროცესი ვერ წარიმართება და ამისთვის მათ ჭირდება შესაბამისი ანაზღაურება და мотиваცია. ნამდვილად გეთანხმები დღეს სწორედ მასშტაბლებების ხელფასზე, საპენსიო ასაკის მასშტაბლებებზე და ზოგადად სკოლაში არსებულ ვითარებაზე. ჩვენი სტუმარი მიხეილ ბატიაშვილი საუბრებს, მე მას მინდა სტუდიაში ვთხოვო. ბატონი მიხეილი დაიბადა 1971 წლის 21 ნოემბერს, დაამთავრა თსეო ფსიქოლოგიის ფაკულტეტი, 1998 წლიდან მუშაობდა სხვადასხვა თანამდებობებზე და უკვე 2018 წლის ივლისიდან საქართველოს განათლების მეცნიერების კულტურისა და სპორტის მინისტრი გახლავთ. გამარჯობა, მადლობა მოსალმისთვის. პირველ რიგში მინდა დავაწყო ძალიან სამწუხარო ფაქტი მოხდა გუშინ, დაიღუპა სკოლის მოსწავლე ექსკურსიის დროს.
Եմ դինարև շեստալում, առած անսամցուխարու պակտեղ, ինտա խոջախս մի ուսամցիմրով, մոգեղ սենևատ շարշան կամկացստա, իգե եկսկուրսի եմ զմեն թոխուրևը, մարա ալբատ առարի սակմանիստա, գիտեմ ենտի ունդակաղակետությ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  Հորով մարդլաց բավոշեմիր ունլովից էպսկուրսի ես դադիան ձալիամ նիշովանի արով սկոլ ակոնտրոլ էվ դես, խոյլ ամիմաստա, ուսապտխոյվաստա, իտվալի սին էվ դես, իմ ռեկոմենդացի էվ սրոմելց միցեմ ուլև. Մատանում Հաղաց պակտից ուիցիտ վարատ կամուծի բոչի դեռով գապտխիլ է բուլի, խորով շեսավան միշտ մարշուտի չէ էցուալատ, կացում տերիտորի ես մարը, ալբատ կամուծի է բամդավոլուս կոտված, մարը չու են իմ խիտարած կասակե� Հու գամկացրել ասաճիրոդակ, իդեով էրտխը սկոլեպթան ուշավարով մակսիմալ ուրատ մետի ուրատղեպա ես էտ չեմ տխոյումց է, միտում էտ ես իսետ պերիոչիր, ոտցած գազապխուլի սակմանդ ակտի ուրիա, հատիկ է բունեբրի մովլեն է միստրոստան, միտում է դես մետի սիպտխիլի արի սաճիրոդը, կամտով ծալիան սամցուխարով պակտի են ավությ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  Սոտա դաբնեղ ուլեբիարի են վերգայիկ է սամսախելպասոս սիստեմի շեսախև դա մոտ իտեղ այկ ույխուրև են իսինի չվեն դա իսե սմրիլաց կուլպրեզ զուլատրով ավուղսնատրով էս ծուլիլ է բեպի, վիսեխևա, ռոգորղթեպա Պիրոլիկշի շեգուզլի ոտկատրում ամպերիոդիս կանուալովեշ կարդախոյ էլ ասաշվալավիտրով, ապցելավ դիտ ինպորմացիաս խելի խազի մուշավովդապ իրադատմեց, թիտով սկոլիս պետագոգ էպտանքթվոնը ձալիան ակտի տեկնոլոգի եպ շեմ ուիտանոտ, չույն դու սկոլաշի ստավոլ է բիսխարիսկի արկ հավուզարդետ հիալ ուրատ, իսէ շետեք զես ավարի թուլ է։ Հարա մի ուակցի էտ խուրատ գեվա, պիրոլիկշիր, ոտիսաց է սետապի գամումաց խադետ, էս արի դաստուր է բուլիակ, անու ես արի էլևենտար ուլիտկատիկև սագնիս կոմպետենցիակ, պետագոգկյա չաբար է բուլիակ, Ես արի երդիր, այս նիշովանի է, իմ պետագոգ էպ, սրոնաց ես դա ադաստուր ես, որ շեսավամի սպիրով եմ շեղուկ, նտրածալի եմ նիշովանի իխով, մեոր է, ես արի թավիստավոտ իս պետագոգիր, ումսաց առաղգտ, կամուստա ապխուլշի իսէ շեմ մուտգոմած է, ասեղ է շուա պերիոչի ինձվեր մուախերխև չաբարևաս, խոյլան այր պիրոբաս ուգնիտրով, իկյով կադամզադայույթ, խոյլաս միպցետ իս շեսածլովա, մոյեմ զադու շեմ մուտգոմած է, շեմ մուտգոմած է չա�
ამ წუთას რაც გვაქვს 50000-ზე სრულების რაოდენობა არის მართლა წარმოუდგენელი რეკორდული 30000-ზე მეტმა პედაგოგი უკვე რეგისტრირებულია ვინც გამოთქვა სურვილი რომ ამ ზაფხულის განმავლობაში ჩააბაროს ეს 60 და 60000-თან ჩაბარებასთან ერთად მისი პირობებიც ასევე უმჯობესდება უკვე შემოდგომაზე ეს ციფრი მეტყველებს იმაზე ინდობა ეს რამდენი პროცენტი არსებული პედაგოგებიდან დღეს საქართველოში უფრო კარგად არსებული პედაგოგების რაოდენობა და რო თქვა საკმაოდ დიდი რიცხვი დაახლოებით 90000-ზე უდნაურად კლები, ანუ ფაქტიურად ის ნაწილი, რომელსაც არ ქონდა და ამ პროცესში კიდე მნიშვნელოვანი კიდე რა იყო, გარდა იმ საპენსიო ასაკისა, რაც უნდა პირობები შეოქმნათ, იმისთვის რომ ან ვინც გადაწყვიტავს ნებაყოფლობით რომ დატოვოს სკოლა, წლების განმავლობაში, ვთქვათ, მართლაც დაუგზარელი შრომის შემდეგ, თავაზობთ ორწლიან, ასე ვთქვათ, ჯილდოს, ჯანმრთელობის დაზღვევის შენარჩუნებით, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომელსაც შეული არჩევანი კიდე რასთავარი გააკეთოს სამჯერ. ასე კაცო, აქ მინდა ჩაგეკითხოთ, აი ხო მაგალითად ჩვენ ინსკირვეთში ზემოაჭარაში ვიყავით, წინა კვირას და იქ ვინც გადაცდენილია საპენსიო ასაკს, უგვითხრეს რომ ჩვენ სიხარულით უთმოთ გზას ახალგაზრდებს და გავდივართ პენსიაზე. ეს იქნება არჩევანი შესაძლებლობა თუ ვალდებულება, არ ვიცი რა უწევებს. აქ როდესაც ამ რეფორმაზე საუბრობ, საუბრობდით იმაზე, რომ ერთი ალტერნატივა და მნიშვნელოვანი რაც არის, ეს არის თავისთავად სკოლებში ხარისხის გაზდა, არა ფიქრობთ იმაზე, რომ ფაქტიურად დაგვეცო ყველა პედაგოგის უფლება. ნებისმიერი ასაკის და ეს არჩევანი, თავისუფალი არჩევანი რაც მივეცით, სწორედ იმ შესაძლებლობას იძლევა, რომ თვითონ გააკეთონ არჩევანი, როგორც დაწყონ, ასევე თქვა თავისთავად ჩააბარონ გამოცდა, ასევე გაუმჯობესდეთ ეს პირობები, ანუ ფაქტიურად მთელი წლის განმავლობაში მათ რამდენჯერმე მიეცემენ შესაძლებლობა, რომ გამოცდის არ ჩაბარების შემთხვევაში რომ ისარგებლონ. თუმცა ერთ დამატებით ძალიან დიდი ბოდიში, მეორე ძალიან საინტერესო ციფრი რაც არის, არის პარალელური პროცესი, რომ თუ ჩვენ ამ საპენსიო ასაკთან ერთად არ ვიზრუნებთ ახალი კადრების შემოდევნაზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ზუსტად და ეხა ძალიან კარგი ნიშოვანი ესეთ ციფრები მეტყველებს 30000-მდე რაც ყავს რეგისტრირებულ გამოსტაზე 10000-ი არის რომელიც ამ პროფესიაში არ ყოფილა. ანუ ეს ადამიანები რომელიც უკვე ესეთი ეკონომიკური პირობებით გაუჩნდათ ინტერესი რომ შემოვიდნენ ამ პროფესიაში ახალგაზრდები და აი ბევრ სკოლაში ქონდა ეხ კადრებს ადამიანებს პირველ სკოლაში სადაც კარგი მაგალითი იყო იმისა იმიტომ რომ თვითონ პაწმოსილი პედაგოგი როგორ საუბრობენ იმისთვის რომ რაღაც ეტაპი დადგა როდესაც რა თქმა უნდა, უნდა გზა დაუთმოთ ახალ თაობას, ახალ პედაგოგებს და რა თქმა უნდა, ყველა ესეთი ადამიანი ძალიან მნიშვნელოვანი დასაფასებელია, უნდა ყველანაირი ფორმით უნდა ეს გამოხატოთ და მომოს უნდა გავაგზავნოთ, იმიტომ რომ გვაცლი დაუფასოთ, რა ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ პარალელურად ამისა ვიზუნოთ ახალი კადრები შემოდი, იმიტომ რომ არ ხონდეს დეფიციტი. მასწავლებლის პროფესია არ არის პრიორიტეტული, მე თვითონ 5 წელი სკოლაში მუშაობდი და დამფუფინებდი, იმიტომ რომ ერთი ახალგაზრდა ვიყავ, მე თვითონ ეს კაცი რო სკოლაში მუშაობს, ეს კიდე უფრო როგორ დასაფასებელი, ხო? მე ვეკითხებოდი ჩემ მოსწავლეებს ვინგინად გამოხვიდა და არც ერთი მასწავლებელს არ ასახელებდა, როცა 20-30 წლის წინ პერიქით იყო ყველას მასწავლებლობა. რა უნდა მოხდეს, რომ ჩვენ პრიორიტეტული გავხდოთ ეს პროფესია? აი, ბო, კვლევები, რომელიც აი ხა ბოლო კვლევებს ამსაჩვენებ და პედაგოგის ანაზღაურება იყო ერთ-ერთი ყველაზე დაბალ ანაზღაურება. ანუ ჩვენ რაც წამყვანი პრობლემა არის გამოცადგენა ერთ-ერთი თავისთავად, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ახალგაზრდებს, რომელიც ამ პროფესიაში შემოსვლა უნდა მოუნდეს, მით უმეტეს რეგიონებში, ფაქტიურად ეხა რასაც თავაზობთ, რომ ამ წლების განმავლობაში დააას უკვე, აი თქვენ მოედგენთ რეგიონში 1500-1800 ლარი უკვე იმ ახალგაზრდებისთვის რომელიც გადაწყვიტავს ამ პროფესიაში ყოველ ძალიან მნიშვნელოვანი მოტივაცია და 65 ლარი მქონდა რომელიც შედარებისთვის დღევანდელი ციფრით 10000-მდე ახალი კადრი რომელიც სრულად გამოთქვა ახალგაზრდები ამ პროფესიაში შემოსვლისთვის ეს ციფრებიც ეს ხდება თან ფაქტიურად ორი კვირის განმავლობაში ხო 10000-მა გამოთქვა სრულად რომელიც დარეგისტრირდა უკვე გამოცდა ჩააბაროს ეს ის არის ფიზიკოსები, მათემატიკოსები, რომელიც შესაბამის კვალიფიკაცია გააჩნიათ და ეხა პარალელურად, რა თქმა უნდა, ამ ღვაწმოსილი პედაგოგების და აქაც ძალიან მნიშვნელოვანი ციფრი გვაქვს. ანუ პრობლემა არ არის ჩანაცვლების, ხო, ამ შემთხვევაში. ხო, ანუ დღეს მაგალითად რაც უყურებთ, დღე რეგისტრაცია არ დასრულებულა საპენსიო ასაკისთვის, უკვე 5000-მდე ყოს პედაგოგი, ვინც გადაწყვიტა მიიღოს ჯილდო უკვე და გავიდეს სისტემიდან და თან ეს პროცესი როგორც ვთქვი, მთელი წლის განმავლობაში გაგრძელდება, მაგრამ ეხა გრძელდება რეგისტრაცია.
ფაქტიურად უკვე ორ კვირაში მივიღეთ ის 5000 ასეული. მადლობა მათ იმ მოღვაწეობისათვის, რაც გააკეთეს. თუ ყავთ კადრები, რომელიც რეგიონებში, მაღალმთიან სოფლებში ჩავლენ და ასწავლიან, იმიტომ რომ დიდი პრობლემაა რეგიონებში. რა თქმა უნდა, და ეს პირველ რიგში, ეს რა თქმა უნდა კადრების პრობლემა არის, მაგრამ ჩვენ თუ ეკონომიკურ, თქვათ, ამ პრობლემას არ გადავწყვეტავდით, ძალიან რთულია. ძალიან ბევრ თქვენსავით, როგორც აღნიშნავდით, ხოლმე მოტივაციით მუშაობდა, მაგრამ მარტო მოტივაციას ვერ ვამუშავებთ სისტემას. ხო თქვენ ხო წარმოგიდგენიათ ამდენი პედაგოგი, როდესაც არის 67000 პედაგოგი, მოტივაციაზე ამ ხელა სისტემის დღემდეც რო თქვა, ეს სისტემა რეალურად მხოლოდ მოტივაციაზე მუშაობდა. ყველა ეს დაბანაზღაურებად იყო, მაგრამ ეს ადამიანები მაინც სტადიონზე სამსახურში ყოველდღიურად ასრულებდნენ პასუხისგებლობას მართლა და უბრალოდ ეხა დადგა მომენტი, მართლა არა გვაქვს ალტერნატივა და ჩვენ თუ გვინდა მაღალი ხარისხის განათლებაზე ვიზრუნოთ და აქ ჩვენ მუშაობთ პარალელურად შემდეგ ნაბიჯებზე, რომელიც უნდა გადავდგათ, რომელიც ასევე შეეხება სხვა სფეროებს და ამ სფეროების განმავლობაში ძალიან აქტიური ნაბიჯები გადაიდგმება გარდა პედაგოგების ხრი, რაც გაკეთდა, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ასევე სასწავლო მასალების განახლება. ეს იქნება ალბათ ცვლილებებს აუცილებლად, იმიტომ რომ ჩვენ უკვე თუ პედაგოგების ხრივ შევქმნით ეკონომიკურ კარგ პირობებს, ასევე პარალელურად ვიზრუნებთ, რომ თავისთავად ყოველწლიურად ეს პირობები გაუმჯობესდეს და მოტივაცია ახალი კადრების შემოდინების მეორე მნიშვნელოვანი ეტაპი აქ რას დგება, ეს არის სასწავლო მასალები, იმიტომ რომ აქაც შეიძლება ბატონო მიხეილ, რომ ამაზე მუდმივად მიდის საუბარი. ზოგს მოსწონს, ზოგს არ მოსწონს, ხადია, მაგრამ უფრო დიდი პროცენტი რაღაცა პრეტენზიებს გამოთქვას სასწავლო წიგნებთან. დიახ, აბსოლუტურად. აი პირველი პრეცედენტი შეგვიძლია გითხრათ. რა ეხა დაიწყეთ და ამ საფულის განმავლობაში ერთ-ერთი უნდა დავასრულოთ დედა ენაზე მუშაობა, იმიტომ რომ ამაზე წლების განმავლობაში ეს პრობლემა მხოლოდ ისმოდა, მაგრამ წელს ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ გოგებაშვილის დედა ენა სკოლებში დაბრუნდეს წელევანდელი წლის განმავლობაში და მხოლოდ ეს ერთი ნაბიჯი იქნება იმისთვის. ანუ პირველი სახით თუ იქნება ადაპტირებული 95-ის ადაპტირებული, ამას თვითონ ყოველთვის გოგებაშვილი აღნიშნავს და ანდერჩი დაგვიტოვა ეს. უარამი რედაქცია თვითონ მე მგონი 20-მდე კი და ის ანდერჩი სწორედ ეს არის მოხსენიებული, რომ შემდეგი თაობები ამას უნდა ზრუნავდეს. მას სწორედ წერა კითხვის გამოცებულ საზოგადოებას გადასცა ეს ფუნქცია უკისრა და ძალიან მოხარული ვართ, მაგრამ ძალიან დიდი პასუხისგებლობაა, რომ დღეს სწორედ შევქმნით საბჭო, სადაც არის საქართველოს ყველა წამყვანი ამ სფეროს სპეციალისტი, მეცნიერი, რომელიც ჩართულები ვართ იმაში, რომ მასშტაბებრივი საქმე მასშტაბებელი წვითავს, ხო, და ისინი განკარგავენ რა იქნება უკეთესო. რა თქმა უნდა, ანუ არჩევანი ექნებათ მათ, ანუ შეუძლეთ არჩევანი. რა თქმა უნდა, მაგრამ მეორე ნაბიჯი, რაც იქნება მნიშვნელოვანი გასასადგმელი პედაგოგების შემდეგ, ეს არის სასწავლო მასალა. ჩვენ თუ აქ არ დაიწყეთ გადახედვა და მნიშვნელოვანი შემდეგი ეტაპებზე ფიქრი. აი კიდევ რა პრობლემებს ხედავ? დედაენა გასაგებია, მაგრამ აი ვთქვა, ეს სასწავლო პროგრამები. აი ეს სასწავლო პროგრამებში რო ვთქვა, აქ არის იგივე, გარდა როგორც იმ სასწავლო მასალაზე პრეტენზია კონკრეტულად რა არის მოცემული, ხო? თვითონ იქ სწავლების მეთოდებზე, იგივე თქვენიცით დაიწყეთ ეხა პილოტირება სკოლებში ახალ მიდგომებით, რომელიც ეხა 50 სკოლა ვისაუბრია, ჩართული შემდგომზე 100 დაემატება, მაგრამ ჩვენ თუ არ შექმნებით ძლიერი სახელმძღვანელოები, რომელიც ორიენტირებული იქნება, თქვათ, როგორც იგივე ქართული ენის მათემატიკა და თქვათ ისტორია, პრობლემათ მუდმივად გეოგრაფიაც იგივე ბევრი, ხო, იმიტომ რომ დღეს ეს პრობლემები რაც სკოლაში არსებობს, რამ გამოიწვია, ეს არის რამდენიმე კომპლექსი, ეს არის პირველი პედაგოგი და მისთვის შესაბამისი, თქვათ, პირობების შექმნა, რომ ის მოტივირებული იყოს, იმიტომ რომ დღეს მაგალითად სქემა იყო შექმნილი, რომელსაც მალე სხვა სქემი წარმოადგენთ, რომ პედაგოგი სკოლას კი არ ემსახურებოდა იმ რაღაც ვირტუალურ სქემას, ქულები რო ეგროვებინა, ყველა ეს ასახულის რეალურად შეიძლება იყო ისეთი რთული, რომ იმას თანხვედრაში წაყოლოდი პროგრამას და ბავშვის აღქმაზე კი არ იყო დამოკიდებული, რომ დაწეოდი და სულ ეს თავი. ანუ ჩვენ ის არის პედაგოგი დაუბრუნდეს მაღალ კვალიფიცირებულ პედაგოგის სკოლას და კლას რეალურად და თითოეულ ბავშვთან მუშაობას და მეორე რა არის? ეს არის სასწავლო მასალები რეალურად, ხო? რაზეც დგას სკოლა და განათლება თავისთავად. პედაგოგი სასწავლო მასალები. თავისთავად ამას ჭირდება ინფრასტრუქტურა, ინტერნეტი და კომპიუტერული კლასები, მაგრამ თუ ეს ბაზისი მყარად არ შევქმნეს და ამიტომ ეს მეორე ნაბიჯი, რომელიც ფიქრობთ, რომ ძალიან მალე გადავდგავთ, ეს იქნება იგივე სასწავლო მასალების მიმართულებით, იმიტომ რომ აქაც მნიშვნელოვანი გაუმჯობესება გვჭირდება და მართლა ძალიან ცოტა დრო გვაქვს იმისთვის, რომ ხო რაღაც ეს ნაბიჯებით, იმიტომ რომ ამის განხორციელებას მე დრო ჭირდება თავისთავად და ყოველი დღე ამიტომ დაკარგულია, ესე გონია და ბატონო მიხეილ
Михаил, ჩვენ დავაანონსეთ რამდენიმე დღის წინ თქვენი სტუმრობა და მაყურებელი ძალიან აქტიურობს. საუბარია თქვენ თქვით რომ 5000 განაცხადი უკვე გვაქვს, ვისაც რეალურად სურს პედაგოგობა. ჩვენ ასევე გვწერს მაყურებელი, რომელიც პროფესიით ფსიქოლოგია და მას აქვს სურვილი რომ სპეციალურ მასწავლებლად იმუშაოს. ექნება თუ არა შესაძლებლობა ასეთი კომპეტენციის ადამიანს რომ გახდეს პედაგოგი? მე მაყურებელს შევახსენებ რომ დღეის მდგომარეობით კომპეტენციების მიხედვით არის დაყოფილი პედაგოგები, არის მენტორი მასწავლებელი, წამყვანი მასწავლებელი, უფროსი მასწავლებელი და პრაქტიკოსი მასწავლებელი. ახლა მაყურებელიც ხედავს სქემას, რომელსაც სტატუსის ამაღლების შემთხვევაში 150 ლარი 2019 წელს დაემატება და 2020 წლისთვის 1500 ლარი. აი ამ შემთხვევაში პედაგოგიური დიპლომი აუცილებელი არა ქონდეს თუ შესაძლებელია ფსიქოლოგმაც აი რომელიმე კომპეტენცია დაიკავოს და გააგრძელოს ბავშვების სწავლა? იქ არის, თქვა, შესაძლებელია სხვადასხვა სქემით მისი მოხვედრა. ალბათ ჯობია მაინც პირადად, იქ ჩვენ მასწავლებლის სახლს ხელი ხაზი მოქმედებს და პირადად გაიაროს კონსულტაცია კონკრეტულად, რა თქმა უნდა, სხვადასხვა სქემით, მაგრამ თავი რაც არის, რომ ჩვენ უნდა გავამართიოთ, რაც შეიძლება ეს სქემა, იმიტომ რომ მაგალითად ყავს ის, რომ ძალიან ბევრი საინტერესო ფიზიკოსი, მათემატიკოსი, ბიოლოგი, რომელიც მართლა მაღალი კვალიფიკაცია, იგივე ახალგაზრდები, ანუ ჩვენ უნდა შევქნათ ყველანაირი შესაძლებლობა, უფრო შესაბამის კვალიფიკაციის დადასტურების შემდეგ და იმ პროფესიული უნარებით, იმიტომ რომ მეორე უკიდურესობა უნდა დაგვემართოს ჩვენ, რომ თქვა თავისთავად ის პედაგოგებს, რომელსაც ავიყვანთ, რეალურად უნდა მზად უნდა იყვნენ იმისთვის, ის უნარები უნდა ქონდეთ გადაცემის. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა და ამიტომ ეს ეტაპობრივად რაც განხორციელდება, ეხა რეალურად მეორე წლების განმავლობაში ეს შეცდომები გროვდებოდა, აღარ აქვს შეცდომის დაშვების უფლება, ამიტომ ადამიანები რო ვერაფერი ვერ იშოვა და სკოლაში წავიდა. და თამითვეს ესეთი მაღალი ანაზღაურება ხო მითვეს რეგიონებში შეიძლება გახდეს ახალი მოტივატორი იმისთვის, რომ გახდეს პედაგოგი. გახდეს პედაგოგი. მაგრამ მოდი ვუთხრათ მაყურებელს, თუნდაც ამ ადამიანს რომელიც გწერს, როგორ იქნება შემოწმებული ახალ ბედა პედაგოგი, ანუ მისი უნარები როგორ იქნება შემოწმებული, რა სახით? ო თავისთავად აქ როს თქვით არის ორი გამოსდის ისა ნაწილი, რომელიც არის ერთი არის პროფესიული უნარებში პედაგოგის და მეორე საგნობრივი უნარში, ანუ რომელიც თქვა გააჩნია თქო კომპეტენცია შეუძლია დაადასტუროს. ამიტომ ეს შეუძლია დარეგისტრირდეს თავისთავად. ზაფხულში გამოსდა ჩატარდება, როგორც თქვით, და შემოდგომაზე მეორედ კიდე იქნება ამ შესაძლებლობა. ამიტომ როგორც თქვით, პირიქით გვაინტერესებს ახალგაზრდები, мотиვირებული ადამიანები, რომლებიც ხვალინდელი შეყვარებული ადამიანები სკოლაზე ბავშვებთან და გჯერა, რომ ამ გზით უკვე რაღაც პერიოდის შემდეგ უკვე მივიღებთ იმას, რომ დაიწყება განახლება სკოლებში, მივიღებთ გაცილებით მაღალი, ვთქვათ, იმ პედაგოგების ესე რომ ვთქვათ ახალ კატეგორიას, რომელიც სწორედ ორიენტირებული იქნებიან სკოლაში სწავლების ხარისხის ამბავზე. მე მინდა ეხლა რომ მივბრუნდეს სკოლაში, მეგონი თუ მიიღებ და თუ ჩამოვარდა პედაგოგიური დიპლომი გააქვს? კი. მაინც შეგამოწმებთ უნარებს და მხოლოდ მაშინ დაგიშვებთ კლასში, მიუხედავად იმისა, რომ კარგი პედაგოგია ჩვენი ნიკოლოზი. ვიცი კავებში, რა თქმა უნდა, როგორც აღნიშნეთ, ძალიან დიდი ნაწილი დარეგისტრირებულია, ხო? იმიტომ რომ დასრულდა ეს რეგისტრაციის პროცესი, მაგრამ ვინც თქვა თავს იკავებს, იმიტომ რომ იქნება ბუნებრივი სკეპტიკური დამოკიდებულება, რომ აი რაღაში უნდა გამომცადონ 30 წელია ვასწავლი, ხო? თქვა სკოლაში. ეს ძალიან ცუდი მიდგომაა. ხო, ნუ მაგრამ იქნება ესეც, ხო, ვერ გავექცევით ამას, ხო? აი იმ ადამიანებს რა შეიძლება ვუთხრათ, რომ თუნდაც შეიძლება წარმოუდგინეთ ეს გამოცდა მართლა რაღაცა ის. ბატონო, მაგრამ აი ციფრები რაც მეტყველებს, ფაქტურად მეტყველებს, რომ თელი სისტემა მზად არის რეალურად, რაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო, აი მართლაც აი ძალიან ჩვენთვისაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ თელმა სისტემა ფაქტურად როგორც არსებული პედაგოგიებმა გამოთქვეს სურვილი, ისე ახალმა კადრებმა გამოთქვეს სურვილი და არის მზაობა რეალურად. ეხა ამიტომ ეს გამოცდების პერიოდი ფიქრობ რომ გადაირლის წარმატებით. და ბევრი ადამიანი დაადასტურებს ამ კომპეტენციას, როგორც თქვი, შემოდგომის კი მზათავართ, რომ მათაც გაუმჯობესოთ ეს პირობები იმ პედაგოგებთან ერთად, ვისაც უკვე დაადასტურებული აქვს ეს პირობები და ყოველწლიური ესეთი პირობების გაუმჯობესებით მართლა მივახცეთ იმას, რომ პედაგოგის ესე ვთქვათ პროფესია არა მარტო საშუალო განაზღაურება იქნება 1500 ლარი მინიმუმ 2022 წლისთვის. ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაგიხადოთ, რომ მოგზანდით, ძალიან დიდი მადლობა ამ ინიციატივისათვის და მე მართლა შიგნიდან ვიცი ეს პრობლემა და მე ბედნიერი ვიქნები თუ 2022 წელს მასწავლებელი შევა გაკვეთილზე არასოციალური პრობლემით ასახული სახეზე და იმ განწყობით რომ ბანკის ვალია გადასახდელი და გაკვეთილის ჩატარების იძულებით, არამედ ნების სურვილი განწყობით და იმით რომ ახალი თაობა აღზარდოს ბევრად უფრო წარმატებული ვიდრე წინა თაობები. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ განათლების, კულტურის, სპორტისა და მეცნიერების მინისტრთან ერთად საუბრობდით, რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით დაგვეგონებით. Thank you.
ისე დაბრუნდა პირდაპირ ეთერში. გაგიკვირდებათ, რომ მიუხედავად იმისა, რომ მაისის ბოლოა, შაბათკვირას კიდევ ერთხელ შეიკრიბა ადამიანთა ჯგუფი სვანეთში, არა იმიტომ, რომ სულთა ჰაერი ჩაყლაპონა დადგმენ მესტიის კოშკებით და სილამაზით, მათ კიდევ ერთხელ გამოსცადეს სათხილამურო ტრასები და კიდევ ერთხელ ისიამოვნეს ბოლო თოვლით. საინტერესოა, როგორ ფასდება ჩვენი სამთო სათხილამურო კურორტები ინფრასტრუქტურულად და რამდენად მზად ვართ, რომ 2023 წელს საქართველოში ჩატარდეს ჩემპიონატი სნოუბორდსა და ფრისტაილში. ამის შესახებ უკვე კიდევ ერთხელ ჩვენი მარიკა ბაკურაძე გვიამბობს. მუდმივ მოქმედი მარიკა. დიახ, მართალია, მაისში საუბრობთ სამთო სათხილამურო სპორტზე, მაგრამ წელს განსაკუთრებულად გრძელი სეზონი იყო, ნამდვილად ამას ამინდმაც შეუწყო ხელი და სულ რამდენიმე დღის წინ გაიმართა ოფიციალური შეჯამება 2018-2019 წლის ზამთრის სეზონისა, ასე ვთქვათ, და ამ შეჯამების თავარი აზრი იყო ის, რომ წარმოჩენილი იყო თუ რა მდგომარეობაშია ძირითადად გუდაური, იმიტომ რომ გუდაურზე იყო ამ შემთხვევაში. ამ შეჯამებაზე აქცენტი გაკეთებულიყო წელს გუდაურში, თანაც პირველად ჩატარდა სნოუბორდ კროსისა და სკი კროსის ევროპის თასის ეტაპები. ეს არის ამბავი, რომელსაც დაესწრო ძალიან ბევრი უცხოელი წარმომადგენელი, უცხოელები როგორც დამკვირვებლების კუთხით, ასევე მონაწილეების კუთხით. ძალიან საამაყო არის ჩვენთვის, რომ წელს გუდაურში სწორედ ამ ჩემპიონატისთვის ჩამოსული იყო 150-მდე უცხოელი სპორტსმენი, რომლებიც მონაწილეობდნენ ამ ღონისძიებაში და ჩვენ ახლა ვხედავთ კადრებს ამ შეჯამებისა, სეზონის შეჯამებისა, სადაც ვხედავთ ერთგვარ დაჯილდოების ცერემონიალს, ასე ვთქვათ. ეს ღონისძიება გაიმართა რედისონში და აუცილებლად უნდა ითქვას, რომ აქ წარმოჩენილი იყვნენ არა მხოლოდ ორგანიზატორები და უშუალოდ სპორტსმენები, არამედ მოხალისეები, რომლებიც ჩართული იყვნენ უშუალოდ ამ პროცესში, ჩართული იყვნენ თავიანთი სრიალითაც, ყველანაირი ხელშეწყობითაც მთელი ამ ჩემპიონატისა, რაზეც ვისაუბრე, იმისთვის, რომ ძალიან გამართულად და წარმატებულად ჩატარებულიყო მთელი სეზონი გუდაურში. მადლობის სახით ამ მოხალისეებს ერთგვარი მადლობის სიგელები დაურიგდა სათხილამურო ფედერაციის სახელით. ჩვენ ახლა შეგვიძლია მოვუსმინოთ როგორც ორგანიზატორებს და ფედერაციის წარმომადგენლებს, ასევე მოხალისეებს, ისინი ისაუბრებდნენ ამ სეზონის შეჯამებასთან დაკავშირებით და შემდეგ უკვე განვაგრძოთ საუბარი, თუ რატომ არის მნიშვნელოვანი ზამთრის სპორტის განვითარება ჩვენი ქვეყნისთვის. ჩატარდა ევროპის თასები ორ სახეობაში, სკიკროსში და სნოუბორდკროსში, რაც ძალიან მნიშვნელოვანი გამოცდა იყო ჩვენთვის. მიხარია, რომ წარმატებით ჩავაბარეთ ეს გამოცდა, ძალიან კარგი შეფასებები დავიმსახურეთ, ძალიან კარგი რაპორტები გქონდა ევროპის ქვეყნებისგან და საერთაშორისო სათხილამურო ფედერაციისგან. მსოფლიო ჩემპიონატის ფარგლებში ქვეყანას უკვე აქვს ვალდებულება, რომ ყოველ წელს ჩაატაროს საერთაშორისო დონის ასპარეზობა. და სწორედ ეხლა მოხდა აი ამ განვლილი სათხილამურო სეზონის შეჯამება, ჩატარებული ევროპის ჩემპიონატის ჩატარებული შედეგების შეჯამება და აქედან გამომდინარე ეს გარკვეულწილად წინ გადადგმული ნაბიჯია, ძალიან დიდი წარმატება ქვეყნისთვის და ძალიან მოხარულები ვართ, რომ ამაში სიკნეცაც როგორც გენერალურ სპონსორს სათხილამურო ფედერაციის გარკვეული წვლილი მიუძღვის. მოხალისეების მნიშვნელობა ჩვენ სამსა ხორში ძალიან დიდია. როგორც ევროპის თასის გათამაშების ეტაპებზე, ასევე საქართველოს შიდა ეტაპებზე ჩვენ გვეხმარებიან ადამიანები, რომლებიც თავიანთი საქმიანობის პარალელურად იცლიან და სრული დატვირთვით მე ასე ვიტყოდი, სწორედ მათი დამსახურება დიდ წილად, როდესაც ჩვენ უცხოელი კოლეგები გვაქებენ ორგანიზების თვალსაზრისით, ძალიან დიდი ნაწილი დატვირთვის მოდის სწორედ ამ მოხალისეებზე. ჩვენ სიმბოლურად ვეცადეთ, რომ რაღაცნაირად მადლობა გადაგვეხადა ამ ადამიანებისთვის. რაც მოხალისეებს შეეხება, ყველა ისეთი შემართებით იყო და ისეთი მონდომებული იყო, რომ აი ფაქტობრივად ერთი დღიდან მეორე დღემდე ახალი გუნდი ყავდა, რომელიც ბევრად უფრო ეფექტურად მუშაობდა. ძალიან საინტერესო პროცესი იყო. ყველა მონაწილე, ყველა ადამიანი, ვინც ამის ორგანიზაციაში მონაწილეობას იღებდა, არის ისეთი ადამიანი, ვისაც ძალიან უყვარს თხილამურები და ძალიან ზრუნავს იმაზე, რომ 2023 წელს ჰქონდეს შესაფერისი მსოფლიო ჩემპიონატი. გარდა სპორტსმენებისა და მოხალისეებისა, ვისაც ახლა ჩვენ უსმენდით, როგორც გითხარით, ჩამოსული იყვნენ წელს გუდაურში უცხოელი ექსპერტები და დამკვირვებლები, რომლებმაც ძალიან დადებითად შეაფასეს გუდაურში ჩატარებული სეზონიც და შეჯიბრებებიც. ახლა შეგვიძლია ვნახოთ, თუ რატომ არის მნიშვნელოვანი ეს შეჯიბრი, შეფასებები. გასულ წელს, ზუსტად ერთი წლის წინ, მაისში გაიმართა საბერძნეთში კენჭის ყრა, რომელშიც მონაწილეობდა FIS-ის 129 ქვეყანა მონაწილე და მათ შორის სწორედ საქართველო მოიპოვა უფლება იმის
რომ 2023 წელს საქართველოში ბაკურიანში ჩატარდეს მსოფლიო ჩემპიონატი სნოუბორდსა და ფრისტაილში. სწორედ ეს არის მთავარი ამოსავალი წერტილი იმისა, რომ მთელი ეს სეზონები, რაც 2023 წლამდე არის დარჩენილი, იყოს ძალიან წარმატებული და უფრო და უფრო განვითარდეს საქართველოში სამთო სათხილამურო სპორტი, რათა 2023 წელს ადეკვატურად დახვდეს საქართველო მსოფლიო ჩემპიონატს. ახლა ჩვენ შეგვიძლია კიდევ ერთი კომენტარი მოვისმინოთ გეგმებთან დაკავშირებით, თუ როგორ აპირებს საქართველო დახვედრას და შემდეგ განმოგვცეთ საუბარი. ფაილის 129 წევრი ქვეყნიდან მხოლოდ 16 თუ 20 ქვეყანაში ტარდება სისტემატურად მსოფლიო ჩემპიონატები და ეხლა მოხდა გარღვევა, რომ ასე ვთქვა, ძირა ნაცია საქართველოს ახალბედა ქვეყანას მიეცა ესეთი დიდი კრედიტი, ესეთი დიდი ნდობა. ეს არის ძალიან დიდი შანსი ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის, ჩვენი მთის განვითარებისთვის და საქართველოსთვის ეს არის უდიდესი წარმატება. საქართველო 2017 წელს გააკეთა განაცხადი იმისთვის, რომ მზად იყო და ჰქონდა მას სურვილი, რომ დახვედროდა მსოფლიო ჩემპიონატს ზამთრის სპორტში და ამ ერთწლიანი მოლოდინის რეჟიმში შაშან უკვე დადასტურდა, რომ ჩვენმა ქვეყანამ მოიპოვა ამის უფლება. ამ პროექტის და მთელი ამ იდეის წარმდგენი არის კომპანია Silknet და მასთან ერთად მთის კურორტები და სათხილამურო ფედერაცია, ყველა ერთად ემზადება 2023 წლისთვის. Silknet მთელი ამ მრავალწლიანი მხარდაჭერით ცდილობს, რომ ძალიან წარმატებული იყოს 2023 წელი, საქართველო ადეკვატურად შეხვდეს ეს მსოფლიო ჩემპიონატს, რომელიც იქნება გარდა იმისა, რომ ძალიან მასშტაბური, ასევე პროფესიულად ძალიან საინტერესოა, საქართველოსი თავს მოიყრის ყველა ის წარმატებული სპორტსმენი, ვინც ამ ეტაპზე წარმოადგენს სნოუბორდსა და ფრისტაილს და უნდა ითქვას, რომ ეს სპორტი უფრო და უფრო მოდაში შემოდის, როგორც მსოფლიოში, ასევე ჩვენს ქვეყანაში და ასე რომ ჩვენ შეგვიძლია ერთად დავაკვირდეთ, თუ როგორ განვითარდება უახლესი ზამთრის სეზონები და როგორ მოემზადება მთელი ჩვენი ქვეყანა 2023 წლის მსოფლიო ჩემპიონატისთვის. დიდი მადლობა მარიკა ბაკურაძე, წარმატებებს უსურვებთ მას და ახლა რუბრიკის დრო დადგა, რომელსაც მარიკა არ წარგვიდგენს, წარგვიდგენს ნატია ორლაშვილი, არა და პირადი ნივთები. ორშაბათობით განსაკუთრებულად გვიყვარს ეს რუბრიკა და მისი მსტომარი და მთავარი მასპინძელი განსაკუთრებული მხატვარი, არის არაჩვეულებრივ თანამედროვეების ერთ-ერთი გამორჩეული ხელოვანი რუსუდან ფეტვიაშვილი გახლავთ და მოდით ახლა ყურადღებით უსმინოთ ამ ადამიანის საუბარს. ამოუცნობი ფენომენი, ასე უწოდეს 6 წლის ასაკში მხატვარს, რომლის ყველა ნამუშევარი სიზმარს გავს. არადა თვითონ თურმე ბავშვობიდანვე გადაწყვიტა, რომ სიზმრები აღარ დაესიზმრებინა და როგორც თვითონ გვეუბნება, მას შემდეგ აღარც ისიზმრებს. რუსუდან ფეტვიაშვილი, პროფესია მხატვარი, ასაკი 51 წლის, მეუღლე თეიმურას ბადრიაშვილი, ჰობი ცურვა, ველოსიპედი. ხატვა რუსუდან ფეტვიაშვილის ფერა და ჯადოსნურ სახლში ვართ დღეს. გამარჯობა ქალბატონო რუსუდან. თქვენი ნახატები გავს სიზმრებს. სიზმრებს ხატავთ ხოლმე? სიზმრებს არ, ზოგადად არ მესიზმრება. ბავშვობაში ჩემთავს აუკრძალი სიზმრების დასიზმრება და მას შემდეგ ფაქტიურად აღარ ხედავ სიზმრებს. პირველად გავიგე ასეთი რაღაც, რატომ? მეშინოდა სიზმრების სიმართლე, რომ ითქვას, რომ რაღაც ისეთი არ დამენახა, ვიღაცასთან დაკავშირებული, ვთქვათ, შემსახლობელთან, რაღაც უსიამოვნო მომენტი არ ყოფილიყო და აქედან გამომდინარე აუკრძალე, ვიყავსაც 12-13 წლის. თქვენ ქვეცნობიერს მართავთ, ანუ რა ვიცი. ხოლო თქვენი ნახატებით სულ სიზმრებს ნამდვილად არ გავს, ამას დავაზუსტებ. ძალიან ლამაზ სიზმრებს. ჩემი ნამუშევრებიც ერთად არის ისტორიები, რომლებიც თვითკმარი არის ნამუშევრები, ანუ თავის თავში თვითონ ურთიერთობენ, ანუ მაყურებელზე არ ზემოქმედებენ, იმიტომ რომ მათ თავენ სამყარო აქვს. ხატვა დაგიწყიათ 2 წლიდან, იცით რა დახატეთ? წლის დაათეთის ვიყავე, კი ვიცი, იმიტომ რომ ჩემი უმცროსი ძმა დაიბადა, ჩემ მომდევნო გიორგი და იმისი პორტრეტი დავხატე, თავი, თვალები, ცხვირი, პირი, ნუ რა თქმა უნდა ეს ბავშვური. წლის დაათეთის. როგორც ბავშვი ესაბამება, ისეთი ნამუშევარი იყო. და პირველი გამოფენა 6 წლის ასაკში. პირველი გამოფენა 6 წლის ასაკში გამართა ბავშვთა ხელოვნების გალერეაში, მაშინ ავთოკუხიანიძე იყო მესვეორე ამ გამოფენის დირექტორი იყო და ქალბატონმა ელენე ახვლედიანმა გახსნა ეს გამოფენა. 80 ნამუშევარი იყო, დიდი, სხვადასხვა ზომის წარმოდგენილი. ძალიან ისეთი იყო ჩემთვის, დასამახსოვრებელი იყო ეს გამოფენა. გამოგპრანჭეს მაგდას ბაბთა? ხო, ზოგადად მე არ მეკე ბაბთა არ მეკეთა, მაგრამ როგორც წესი მე მეცვა შარვალი, კეტები და არ ვიყავი გოგოსავით ჩაცმული არასდროს.
Кашлит мебе. Ходар гамопеназе миқидес вардисбери каба, რომელიც ჩემს სიცოცხლეში каба, ესეთი вардисбери არაზрос არ მწმია, ასე ცოტა ესეთი აფუებული თოჯინასავით. პირველად გამოვიყურებოდი როგორც გოგო, მე მგონი. ძალიან მომწონდა ჩემი დავი მახსოვს. Мы рико гамопенები სხვაში არის ჩვენს მოდულ წარმატებულობაში მოსკოვში. მთელი ქვეყნიდან ჩამოდიოდნენ გამოფენაზე, იმიტომ რომ თემატიკა იყო ისეთი მაშხო საბჭოთა კავშირის დრო იყო და თავისუფალ თემატიკას ესე ადვილად არ შეგხვდებოდა არასდროს და ეს ბავშვის ნამუშევრები რა ხან იყო, ყველაფერი იყო, ჯვარცმაც იყო, ასე ვთქვათ, ანგელოზებიც, ყველაფერი იყო, რაც კი შეიძლებოდა ყოფილიყო და თემატიკაც იყო ძალიან მრავალფეროვანი, ისეთი რაც აკრძალული იყო თქო საბჭოთა კავშირის დროს. მახსოვს ძალიან დიდი გამოხმარება ქონა, ძალიან დიდი. ანუ მშობლებსაც არ შექმნიათ პრობლემა იმის გამო, რომ რელიგიურ თემატიკაზე კონდენსაცია. საერთოდ საქართველოში მე ვიტყოდი, საქართველოში გაცილებით უფრო თავისუფალი მდგომარეობა ბაიყო მაგ ხარ მე ესე ვფიქრობ. მახსოვს 12 წელს ახში მისი უწმინდესობა ბრძანდებოდა გამოფენაზე და მე ბოლოს დახურვის დღეს ედუარდ ჩევარდნაძე მომბრძანდა გამოფენაზე და მაშინ კითხა ჩემს მშობლებს, რომ და ჩემს კითხა მაშინ რა ტელევიზიები აშუქებდნენ, რომ რითი შეგვიძლია რომ დავეხმაროთ თქვენს ქალიშვილსო და დაჩი მოუთხა რომ დახმარება ერთადერთი იქნება თუ ხელს არ შეუშლითო და კარგით არ შეუშლითო და ფაქტობრივად არასდროს ხელი ჩემს არავის არ შეუშლია. შევარდნაძემ პირობა შეასრულა. კი, შევარდნაძემ პირობა შეასრულა, კი. ამასაკში გიწოდეს ამოუცნობი ფენომენი. რა შეგრძნება იყო ეს 12 წლის ბავშვს რომ უწოდებენ ამას, რა გეგონათ თქვენი თავი? საქმე იმაშია რომ ჩემ მშობლები ამას ძალიან კაცრად აკონტროლებდნენ ამ სიტუაციას. არც გაზეთებს, არც თავაშ ტელევიზიის წექს, ტელევიზია გასაგები რაღაც ინტერვიუები იყო, მაგრამ იმასაც არ უყურებდი მე უკვე შემდგომ, აი რეცენზიებს არასდროს არ ეთხოვობდი. ამიტომაც ძირითადად აი ესე ვთქვათ, რა თქმა უნდა, მესმოდა რაღაცები, მაგრამ ძირითადად ასე ვთქვათ, დაცული ვიყავი ამ ინფორმაციისგან. და ბავშვისთვის ეს ძალიან კარგი იყო, იმიტომ რომ რაღაც ბავშვ თავისთავად არასდროს არ ესეთი განსაკუთრებული შტაბოშტელი ბათუ შეექნა თავისთავზე, ის გაშეშდება და ვერაფერს აღარ გააკეთებს. თვითონ მშობლები გაქებდნენ ხოლმე? мама ჩემი მოქანდაკე იყო და ის იყო პირველი, ვისაც ვაჩვენებდი ბავშვობაში და мама ჩემი ესე ვთქვათ, სიტყვა ზუნწი იყო, მაგრამ თუ შემაქებდა ეს ჩემთვის ძალიან დიდი ბედნიერება იყო. როგორ გაქებდათ ხოლმე? ოჩახ, მეტყო და მაგარი ხაზია, კარგი დინამიკა. საინტერესო ფანტაზია კიდე უფრო მეტად გახსენი. თქვენს ნივთებზე გადავიდეთ ახლა, რომლით დავიწყოთ? ეს არის ჩემ მამაჩემის ნამუშევარი, ახალგაზრდობაში გაკეთებული, მე ძალიან მიყვარს. ბზარი თუ არ ვწდები, თუ მე მგონი თუ აფრიკული ხე აღარ მახსოვს, შეიძლება წითელი ხე, ქალთებზა ასე ვთქვით. და ძალიან მიყვარს ეს ნამუშევარი, სადაც მე ვდივარ ყოველს დამაკ. რა მუსიკას უსმენთ ხოლმე მუშაობის დროს? კლასიკური მუსიკა მიყვარს, თუმცა კლასიკური მუსიკა არასდროს ხელს არ გიშლის მუშაობაში. შეგვიძლია რომ ენდო, ბეთჰოვენი, მოცარტი, ბახი, აი რაღაც ყველაზე უხარისხო საკეიფო მუსიკა რომ ჩაგირთონ, რას დახატავთ ნეტა? უხარისხო საკეიფო მუსიკაზე ვერაფერს ვერ დავხატავ საერთოდ. არანერი ჩაიკეტება ყველა, ასე ვთქვათ, ყველა რა აიკეტება ამ დროს. შთაგონება? შთაგონება, რაღაც ყველა წყარო. ნახატი, რომელსაც არასოდეს გაყიდით, აი რა თანხაც არ უნდა შემოგთავაზონ, არის ასეთი? ყველა ნახატი ხატვის პროცესში ისეთი, რომელსაც ვერასდროს ვერ შეველევი. მე საბოლოო ჯამში მე ველევი ხოლმე. იმიტომ რომ გადის უკვე დრო და ნელდება ის ჩემი განწყობა. მიყვარს კიდე მომწონს, მიხარია, მე სხვა ნამუშევარსაც ვიწყებ, უკვე ის ხდება, იმისგან გადამაგთარი ყურადღება. ხო, თან ნუ პრინციპში როგორც იყვიან რა გენაღლებად. დახატავთ კიდე 1-2 საათს. ხო, მაგრამ ყველა ნამუშევარი ერთ თითო, ანუ არასდროს არ მეორდება და აქედან გამომდინარე ყველა ნამუშევარი ასე ვთქვათ ძალიან ინდივიდუალურია და ძალიან ასე ვთქვათ ერთადერთია. ნახატების ჩუქებას ხშირად გთხოვენ ხოლმე? არის, ნახატების ჩუქება არ მეყარს ზოგადად. Ну, ერთადერთი უარს ვერ ვეუბნები ხოლმე, არ ვეუბნები ხოლმე, როდესაც საქველმოქმედო საქმისთვის ჭირდებათ ეს ნამუშევარი ვიღაცის დასამხმარებლად, მაშინ ფაქტიურად არ მახსენდება რუარი მეთქო. კიდევ მოტანილი გაქვთ ეს ქვა. რატომ?
და ჩვენი პოეტი, დრამატურგი, თარგმნელი, ძალიან საინტერესო ადამიანია და ძალიან უყვარს ქვების შეგროვება და უყვარს ესეთი ნახევრად გამჭვირვალე ქვების შეგროვება და რომ ჩავამიტანა ერთხელ ბათუმიდან, მითხარო ესო ზღვის საჩუქარია შეთვისო და ისე ვიყვარს ეს გავგვიჟდები, იმიტომ რაღაც შიგინა თითქოს ანათებს ესეთი რაღაცნაირი, ეს ჩემს ყველაზე ძვირფასი საგანია, რაც კი მაქვს შეიძლება ითქვას. თქვენ და თქვენმა მეუღლემ ერთმანეთი გაიცანით საკმაოდ პატარებმა, ხო? 18 წელს. 18 წელს ყოველთვის გავიცანით ერთმანეთი. 2 წელიწადი დავდიოდით ერთად და მე რა დავქორწინდით. რა იყო მთავარი, რაც მოგეწონათ მასში? თქვენ არ გევხართ იმ ადამიანს, რომელიც იოლად იღებს სხვებს. მე ვიცოდი, რომ ვიღაც ისეთი ადამიანი შემხდება, ვინც სამუდამოდ მეყარება. ანუ სამუდამოდ იქნება ჩემი მეუღლე. და რომ დავინახე მაშინ მე ვფიქრო აი ეს ადამიანი, რომელიც მე მომეწონება და რომელიც ჩემთვის ყველაზე საყვარელი და ყველაზე ძვირფასი იქნება მთელი ცხოვრება. ერთი ნახვით. ერთი ნახვით კი. სამუდამო სიყვარული ახსენეთ. არსებობს ანუ ასეთი რაღაც. სამუდამო სიყვარული არსებობს, დანამდვილებით შეიძლება ითქვას, უბრალოდ რაღაცა ფორმაციებს განიცდის. ისეთ ჰარმონიულ ურთიერთობას აღწერთ, ნუ თუ რაღაც ისინი არ ყოფილა. კი, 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 ვაი, მე როგორ არ ყოფილა. კი, ჩვენც მე ძალიან ხასიათი მაქვს ცუდი. ძალიან ხშირად ქონია ესეთი კონფლიქტები, მაგრამ ისეთი კონფლიქტები არა რო არიქა. აი რაღაც ისეთი საშუალო დონის კონფლიქტები ბევრი ძაა. ფეთქებადი ხართ? კი. თქვენი ნაკლი, რომელსაც გამოასწორებდით, რომ შეგეძლოთ და ვერასწორებთ. ჩემ თავი მეწოდება, მაგრამ ის რო თქვა ჩემი ნაკლი. ან ძირთად ალბათ ის რომ მიჭირს ასე თქვა თავისუფლად გახსნა მიჭირს ყოველ შინაგანად ვარ საშინელი მორწყვი და ეს ძალიან ნერვებს მიშლის. არის რაღაც, რაზეც ძალიან დარდობთ? დარდობ იმაზე, რომ მამაჩემ რო გარდაიცვალა, ფიქრობ რომ აი ეს მაქსიმ შეიძლება და უფრო მეტის გაკეთება, რომ თქვა ესე რაღაცნაირად ესე არ წასულიყო ცხოვრებიდან და ვაი თუ შეიძლება და უფრო მეტის შველა თქვა. ოცნების ნამუშევარი თუ გაქვთ, აი რაც გინდათ ძალიან რომ დახატოთ და ჯერ არ დაგიხატავთ? აი ეს ეტაპობრივად მე უყვები თქვა, აი ხა ამ წუთში მე მინდა თქვა აბრაშუმი რომ ამოვწურა, აბრაშუმზე აბრაშუმზე ხატვა. მე რა თქვა შეიძლება დაუბრუნდა ისევ ტილოს. ნუ ვიღაცა შეიძლება უნდოდეს რომ თქვა მოხატოს პარლამენტი, მაგაზგულის მოგეც არ არის, მაგრამ აი რამე გაქვთ ასეთი? რაღაც ის მოხატო რომ მინდა და ეს ნატროსავით შეიძლება იყოს. აი რაღაცა, ო დიდი თელი ეკლესიის მოხატო არავით და შემთხვევაში ეს ძალიან შრომატევადია, მაგრამ ერთი კედელი ეკლესიაში, ვთქვათ, ერთი პატარა კედლის მოხატო ძალიან მომინდებოდა ალბათ. გინდათ? კი. რწმენას ძალიან დიდი ადგილი უჭირავს თქვენ ცხოვრებაში აშკარად. კი. რწმენის გარეშე ადამიანს მეგონი ცოდოა. ცოდორა საყდანია, ძალიან კაი საყდანია. ერთადერთი საყდანია, რომელიც არასდროს არ გამოგეცლება ფეხიდან. ბოლონივცე გადავიდეთ. ბოლონივცე ეს არის ძალიან უყურს საათი, რომელიც მეუღლემა ჩუკა და ფაქტურად ყველგან ყველა ტანსაცმელზე მიკეთია, რაც არ უნდა მეცვას. დროის ფასი თუ იცით? დროის ფასი ვიცი და ძალიან ასე ვთქვათ, განვიცდი დროის წრაფ სრულობას. არა და ხანდახან ისე ადამიანი ისე არ უფრთხილდება ამ დროს, რომ ისე ხარჯავს ძალიან უდიერად. მე პირადად უდიერად რაში ხარჯავთ დროს? ნუ შეიძლება არაფერს არაკეთებდე. აი არაფერს კეთებ, როცა არაფერს არაკეთებ ადამიანი და როცა ვთქვათ ეს აი ამ დროს ეს ჩემთვის ეს არის ძალიან უდიერად ხარჯვა დროის. დროის უკონთ ხარჯვით, იმაჩნია ტელევიზორის ყურება მაგალითად. ეს კატასტროფულად დროის უკონთ ხარჯვით იმაჩნია. კატასტროფულად. თქვენს ინტერვიუს ნახავთ? ნახავ. თქვენი ოცნება რა არის? არ ვოცნება, ვნატრობ უფრო სწორად. ვნატრობ ხოლმე უფრო, თუ მინდა რომ თქო რაღაც გამომივიდეს, ვნატრობ და როდესაც ვიცი რომ რაღაც არ გამომივა, მე შეიძლება გადავარდე ოცნებებში. რას ნატრობთ ახლა? რომ ჩემი სამშობლო საქართველო იყოს დამოუკიდებელი ერთხელ და სამუდამოდ. კონდეს თავისი ძლიერი წარმატებული ნიშა მთელ მსოფლიოში, მსოფლიო თანამეგობრობაში. პოლიტიკას როგორ უყურებთ? მირჩევნია რომ საერთოდ არ შეხედავდი, არც მესმოდეს, მაგრამ არის ხანდახან რომ ვერ გაექცევი ამ მომენტს და შენი საკუთარი რაღაც აზრი უნდა გამოხატო. კენჭს იყრიდით რამე რომ იყოს? თუ
თუ მექნებოდა თქვა ჩემი მკაფიო განსაზღვრული ასე თქვა მიმართულება რომ აი რა მინდა რომ გავაკეთო თუ დარწმუნებული ვიქნებოდი რომ აი ამ შემთხვევაში მე ჩემ ქვეყანას აი რაღაცაში გამოვადგები შეიძლება ვიყარო მაგრამ ეს მე მგონი არასდროს არ მოხდება იმედი მაქვს არა საკმო კაფეო ჩამოაყალიბეთ განათლება საერთაშორისო თანამეგობრობასთან ჭიდრო ურთიერთობა მგონი რაღაცა გეგმა გაქვთ მაგრამ გეგმა მაქვს რომელსაც ვნატრობდე სრულიად საკმარისია ეს ადამიანის ნატრას ძალიან დიდი ძალა აქვს ის შეიძლება მე არ გავაკეთო მაგრამ სხვებმა გააკეთონ ჩემი ნატრა ვიღაცას საქმის გაკეთებაში მიეხმარება ასე ვთქვათ მე ვფიქრობ კოსმოსი გვისმენს შეიძლება ყლეთ ტილო ზეთი აკვარელი და აბრეშუმი პოლიტიკას ნამდვილად ჯობია წარმატებები თქვენ ამ მასალებთან მუშაობაში ეს იყო პირადი ნივთები, რომელიც ნათი ორველაშვილმა შემოგთავაზა და მე მგონი ძალიან სიამოვნო და ძალიან საინტერესო ინტერვიუც გამოდგა. ხო, და რა შეეხება ჩვენს შემდეგ სტუმრებს, ანსამბლი დიდგორი, მე მგონი ჩვენ მაყურებელმა უკვე იცის, იმიტომ რომ ჩვენ მათი წინა საგასტროლო ტურნეც დავაანონსეთ ამ სტუდიაში და ამჯერად ისინი მემგზავრებიან კანადაში, სადაც საკმაოდ ცეთი გაწერილი პროგრამა აქვს მოკლედ. გივი აბესაძე ისაუბრებს უფრო დეტალურად ანსამბლის წევრი და მენეჯერი და რა თქმა უნდა ბიჭებსაც მივესალმები აქედან ისინი შემოგთავაზებენ. რამდენიმე წამში ცოცხალ შესრულებასაც გივი მოგესალმები რა ხდება ასურად კანადაში და რატომ იქ ნუ კანადაში ხდება ძალიან ესეთი ვრცელი და დიდი გასვლა გვაქვს ტურნე დატვირთული როგორც კონცერტებით ასევე ვორქშოპებით იწყება ჩვენი ტურნე უკვე ხვალმე მემგზავრებით დილით და ზეგიდან უკვე ჩავერთვებით, ესე ვთქვათ, რეპეტიციებში და ეს მენეჯერმა იყო ჩაღა ამ ყველაფრის დასაორგანიზებლად თუ ერთობლივი ძალები. ყველამ ერთად ესე ვთქვათ. ამათმა ბულკალმა და იბულმა, რომელიც აგერ მაისო შეფრენილია და ეს გვეხმარება ძალიან. მაგრამ საინტერესო ვორქშოპები ვისთვის იქნება? ქართველებისთვის, რომლებიც იქ ცხოვრობენ თუ ზოგადად ადგილობრივი მოქალაქეებისთვის. ჩვენი ტურნე იწყება ფესტივალით, ეს ედმონტონში იმართება საგუნდო ფესტივალი და მან უკვე შევასრულებთ პროკორო კანადასთან ერთად ლატვიელი ასე ვთქვათ კომპოზიტორის ნაწარმოებს და ამით იწყება ჩვენი საგასტროლო საქმიანობა კანადაში. ხოლო რაც ეხება ვორქშოპებს, ვორქშოპები და დანარჩენი კონცერტების ორგანიზება უკვე გაწია ჩვენმა მეგობარმა ანდრია კუზმიჩმა და Music Camp-მა, რომელიც იქ ასე ვთქვათ მოღვაწეობს ამ მიმართულებით და ეს უკვე კანადელი დაინტერესებული მომღერლებისთვის და მოყვარულებისთვის. რეპერტუარზეც რო გითხრათ 24-25 წელს ჩაწერილ სიმღერებს შეასრულებთ ავთენტურ სიმღერებს თუ ყველაფერს ასრულებთ? ესაც ჩვენ ჩანაწერებთან ერთად რა თქმა უნდა გიტარაზე შევასრულებთ რამდენიმე სიმღერას, საგალობლებს და ყველანაირ მუსიკას შეიძლება კავკასიური ჩრდილო კავკასიის. კანადის შემდეგ კიდევ არის ჩანაფიქრში? კანადის შემდეგ უკვე ოქტომბერში მივემგზავრებით ლატვიაში, იქ უკვე. ანუ იქამდე მოხვალთ ჩვენთან. აუცილებლად. კარგად დავსადეთ, ხო? კი, რა თქმა უნდა. დღეს შეგვისრულებთ რაიმეს? დღეს შეგისრულებთ გურულ ხასანბეგურას, მომაჯადოებელს და უეცდებით გავაკვირდეთ. ნანიკო მომიჯადოვა. ნანიკო სულ ჯადოვდება მათი არჩეულებრივი ხმით მივძანდით ჩვენ სცენაზე თუ შეიძლება. ცოტა დრო რჩება გაფრენამდე და მაშა ასანაც გიძგორი. გასანდეგოთ გავა. Oh,
მადლობა. ბრავო, კანადა სასია მომება ელოდება წინ. მადლობა. კარგი პრენა, კარგი ჩაფრენა, კარგი ტურნე და კარგი ვორქშოპი. ნახვამდის. და მაყურებელს შეხვდებით. ნახვამდის. აბა, თუმცა ჩვენ ასე ნოტზე გემშთობებით, მე მინდა რომ ყველა წარმატებული კვირა გისურვოთ და ხვალ ჩვენ შემოგერთებით არჩეულებრივ რუბრიკებით და საინტერესო ინფორმაციებით. ნახვამდის. ახალი წელი მეგონა. დიახ, რა ვიცი.